ევროკომისია Snapchat-ის წინააღმდეგ ფორმალურ გამოძიებას იწყებს იმ მოტივით, რომ პლატფორმა ბავშვებისა და მოზარდების დასაცავად არასაკმარის ზომებს მიმართავს. კერძოდ ისინი რისკის ქვეშ აყენებენ მავნე აქტორების მხრიდან ბავშვებზე საშიშ ზემოქმედებას, რომელსაც ხანგრძლივი ნეგატიური შედეგი აქვს. ყველაფერი კი ციფრული სერვისების აქტის რეგულაციების ფარგლებში ხდება, რის საშუალებითაც ბრიუსელი ციფრულ სამყაროში გარკვეული შეზღუდვების დაწესებას იწყებს, ახალგაზრდების მავნე გავლენებისგან დასაცავად. Snapchat reaches more than 97 million users in the European Union. Snapchat-ის მომხმარებელი ევროკავშირში 97 მილიონს აღწევს. მათი უმრავლესობა ბავშვია. ამის მაგალითია დანია, სადაც 10 წლის ასაკის ბავშვების ნახევარი Snapchat-ის მომხმარებელია. საფრანგეთში იგივე ხდება 11 წლის ასაკის ბავშვებში. ეს კი პლატფორმის მიერ დაწესებული ასაკობრივი შეზღუდვებისა და პირობების საწინააღმდეგოდ ხდება. ეს ყველაფერი არ არის. ამ პლატფორმაზე ბავშვები წყდებიან საშიშ კონტაქტებს. მათ შეუძლიათ აკრძალული მედიკამენტების, ასევე ალკოჰოლისა თუ ელექტრონული სიგარეტების შეძენა. ეს ის საკითხებია, რომელსაც გამოძიების ფარგლებში ჩავღრმავდებით და მოვუწოდებთ Snapchat-ს ითანამშრომლოს პროცესთან. ევროკომისიის დაკვირვებით აპლიკაცია უსაფრთხოების ზომების აღსრულება სერიოზულად არ უდგება და ზედაპირულად ამოწმებს რეალურად შეესაბამება თუ არა მომხმარებლის ასაკით აწესებულ ზღვარს, ანუ 17 წელს. ასევე ვერ იცავს მოწყვლად ჯგუფებს იმგვარი კონტაქტებისგან, რომლებიც სექსუალური ხასიათით, რეკრუტირებითა თუ სხვაგვარი კრიმინალური მოტივებითაა ნაკარნახები. ამასთან ბრიუსელი მსოფლიოს 4 ყველაზე მსხვილ პორნოგრაფიულ პლატფორმას იმაში ადანაშაულებს, რომ ისინი ბავშვების საიტზე წვდომას არასაკმარისად ზღუდავენ. რის ირგვლივაც გამოძიება დაწყებულია. Just by clicking on 18+, Plus 18-ის ღილაკის გამოყენებით მოზრდებს პრაქტიკულად შეუძლიათ პორნოგრაფიულ საიტებზე მოხვედრა. ამ მხრივ სიტუაცია წევრ სახელმწიფოებში სავალალოა. მაგალითად, საფრანგეთში 12 წლის პირების ნახევარი პორნოგრაფიულ საიტებს თვეში ერთხელ მაინსტუმრობენ. ირლანდიაში ბიჭების 50% პირველად პორნოგრაფიულ საიტზე 10-13 წლის ასაკში მაინც შესულა. პოლონეთში კი 7-დან 12 წლამდე ბავშვების 9 ყველაზე პოპულარულ საიტს შორის სწორედ პორნოგრაფიული ვებგვერდია და დიახ, არ მოგესმათ. ამ ასაკში პორნოგრაფიული კონტენტის ხილვა საფრთხეს უქმნის მენტალურ ჯანმრთელობას, ხელს უწყობს უარყოფით გენდერულ დამოკიდებულებებს, ასევე ზრდის ტოლერანტობას ძალადობრივი სექსუალური ქცევის მიმართ. გზავნილი მკაფიოა, ამ პლატფორმებმა ყველაფერი უნდა მოაწესრიგონ. ამ 4 პლატფორმას უკვე აქვს უფლება გაეცნოს ჩვენს გამოძიებას და დაიცვას თავი. gender attitudes, and increased tolerance and normalization of violent sexual behaviors. ბოლო სიახლეებს ჯერჯერობით დასახელებული პლატფორმები არ გამოხმაურებიან. ევროპული ციფრული სერვისების აქტი ინტერნეტ კომპანიებისა და ონლაინ პლატფორმებისგან მოითხოვს მეტი გააკეთონ ევროპელი მომხმარებლების დასაცავად, რათა მავნე და სარისკო კონტენტი თავიდან იქნას არიდებული. სოციალურ მედიაზე ზეწოლა კი ატლანტის ოკეანის ორივე მხარეს გაიზარდა, ახალგაზრდების კეთილდღეობის მოტივით. მიმდინარე კვირას კალიფორნიაში 20 წლის გოგონას სასამართლო მილიონობით დოლარის კომპენსაციის მოთხოვნა დაუკმაყოფილა მას შემდეგ, რაც დადგინდა, რომ მეტასა და YouTube-ის პლატფორმებზე გამოყენებული დიზაინი მათ ჩათრევას ისახებდა მიზნად, ახალგაზრდების კეთილდღეობის გვერდისავლით.